და მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა. გილოცავ შრომის სასწაულს, გაგახალოთ ღმერთი მოვიდა ყველა ადამიანისათვის, არა აქვს მნიშვნელობა მისთვის რა ეროვნებისა, რა ცხოვრების წესისა, აღსარებებს რომ ღებულობ, მე მოძღვარი ვარ 95 წლიდან, ვხედავ რომ ზოგი აღსარებაზე რომ მოდის, მეუბნება რომ მე არა ვარ ღირსი ზიარების, მაგრამ ეს არის შეცდომა, იმიტომ რომ არ არსებობს ცოდვა, რომელიც ღმერთის სიყვარულს გადასწონეს. მთავარია გადაწყვიტო, რომ დარჩენილი ცხოვრების წესი იცხოვრო სინანულით, ღვთისნეებით, ღვთისცნებებით, მაგრამ მეორე უკიდურესობა, რომ ზოგი მოდის ზიარებაზე და მერე ვგებულობ, რომ ან სიძვაშია, ან მუშობაშია, ან ქურდობაშია და უნდა ზიარება, იმიტომ რომ გაუგირო ეს კარგია, იმიტომ რომ შობა, იმიტომ რომ თუ მამეს არასწორია. ხშირად ვამბობ, რომ იუდა ეზიარა, მაგრამ ვერ ეშველა, იმიტომ რომ ფული უყვარდა ღმერთზე მეტად. ასევე შენს თუ არ გადაწყვიტე, რომ ცოდვას განეშორო დაზგურული, მის არავინ არ არის დედამიწაზე, მაგრამ თუ სურვილი არა გაქვს განეშორო სიძვას, მუშობას და ასე შემდეგ ცოდვებს, მაშინ ზიარება არასწორია. ჩვენ რატო ვეზიარებით? რომ სული განაგებდეს ხელს, რომ ჩემ თავში ვძირო სიძვას, მუშობას, ლოთობას, ნარკოტიკების დამოკიდებულებას, რომ მტერიც მიყვარდეს, ეს შეუძლებელია მტერი მიყვარდეს ადამიანური ძალებით, ამიტომ ვეზიარები. ამიტომ ვეზიარები, რომ ყველა ადამიანში ღვთის ხატება დავინახო. ამიტომ თქვენ ვინმეს თუ გაქვთ, თუ გამოძღებებთ და მას მიდი აგვიწვევს ხელს სხვა პოლიტიკური მოსაზრების გამო, უნდა გვასწორდეს, რომ შეიძლება ისინი სკამების გამო იბრძვიან, ამიტომ თუ ოპოზიციონერი ხარ, მარტო ოპოზიციას კი არ უყურო, მთავრობის ახსნას უყურე. თუ მთავრობის მომხრე ხარ, მარტო მთავრობის ახსნას არ უყურო, ოპოზიციას უსმინე, რომ შენ გამოიტანო სიმართლე, იმიტომ რომ პოლიტიკაში არ არსებობს სიმართლე. პოლიტიკაში არსებობს ეგოიზმი. და ხშირად ვამბობ, რომ ქვეყანა ქვეყნის მეგობარი, ახლა თუ ვინც იცით, ზოგი არც არ ყოფილა. არც ოსეთია გამონაკლისი, მაგრამ ეს თურქეთი იყო, ბიზანტია იყო, ირანი იყო, თუ ამერიკის შეერთებული შტატები იყო, ორი ბომბით 240 წლის კაცი გადაიცვალა. რა შუაში არის ინგლისური ენა, ამერიკელი ხალხი, ეს 30 წელი რო ითესება სიძულვილი არასწორია შვილ მეზობლის არის. ჩვენ უნდა ვიცოდეთ თუ მორწმუნეები ვართ, რომ თუ დაიკარგა ტერიტორია, ეს ხდება ცოდვების გამო. ამიტომ აღდგენა მოხდება არა ძლიერი ქვეყნის ყურებით, არა დასავლეთიდან ფულის ყურებით, არამედ ღმერთის ყურებით. და ეს ღმერთი რო უხილავია, გირჩევთ, იკითხოთ სახარება, სახარებით გამარტება, საბავშვო ბიბლია, წმინდათა ცხოვრებები და დარჩენილი ცხოვრების წლები გავატაროთ ღვთისნებით და შევიმყაროთ ლოცვა. ხშირად ვამბობ წმინდა ინოს მაგალითს, 15 წლის უკვე და მოაქცია მეფე მირიანი. ამიტომ ჩვენ ბავშვებს შევაყვანოთ ლოცვა და ერთად დავდგეთ ხატებთან დილას საღამოს უნდა ვთქვათ, ღმერთო გადააჩინე საქართველო. ასევე ჩვენც ვიცით, რომ ნიკოლოზი, გიორგი, ბარბარე არიან ღმერთები, მაგრამ ჩვენ როგორ მთავრდება? მევედრე ღმერთს და ჩემთვის. ეს პასუხი იმათ, როცა სექტანტები ქვია, მის გეუბნებიან, რომ არაფერი არ რომ ესე იგი ღმერთის გარდა არაფერი არ გამოხატო. მაგრამ იყიდება სექტანტთა სამხილებლად და იქ წერია, სად წერია მოძღვარზე, სად წერია წმინდანებზე. ჩვენ თუ ვითხოვთ ერთმანეთისგან ლოცვას და მე თუ მთხოვთ ლოცვას, მით უმეტეს ჩვენ გვეწევიან ზეციური ეკლესიის წევრები, ღვთისმშობელი, გიორგი, ნიკოლოზი და ყველა იცი რომ ეწევიან. პრაქტიკაში ვხედავ, რომ ვთხოვ წმინდა ნიკოლოზ იტალიაში ამეხმარება, სვეტშია, სპირიდონი საბერძნეთში შახესკი ამერიკაშია, ვთხოვ მეხმარება და მამა გაბრიელი ზალოსი უყვართ უკრაინაშიც, რუსეთშიც, ევროკავშირში და ამერიკაშიც. ამით ისიც თქმა მინდა, რომ რატო უყვართ? იმიტომ რომ ეხმარება, ესე იგი მისთვის წმინდანისთვის მნიშვნელობა არ აქვს, რომელ ქვეყანაში ცხოვრობს, თუ გინდა მტერი იყოს ეს ქვეყანა ქართველისთვის. ამას ქვია ღვთის მადლი და ეს მადლი არ მოგაგოთ ღმერთმა. ჩვენთან არის ღმერთი. არც.